ფოლკლორს ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს საქართველოში და ეს ძალიან სასიხარულოა. თუმცა ზოგიერთი მათგანი ამ ყველაფერს ისე სასიამოვნოდ აკეთებს, რომ შეიძლება დაგბურძგლოთ. დღეს ჩემს გადაცემაში სწორედ ასეთი სტუმრები მყავს, რომ დაგბურძგლავთ, მეგობრებო. ქალბატონი ლელა თათარაიძე და კვარტეტი კესანე. აპლოდისმენტები! შეგებო! მოგესალმებით. გამარჯობა. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. გაგვახარეთ ძალიან. უღმესი მადლობა მოწვევისთვის. დაიხარეთ და ჩემი მაყურებელი დაწუნებული ვარ. სანამ უშუალოდ საუბარზე გადავალ, მინდა კიდევ ერთხელ კვარტეტი კესანეს ქალბატონები გავაცნო ჩვენს მაყურებელს. ქალბატონი მარინა გიორგაძე. ქალბატონი იზოლდა ფიფია. ქალბატონი რუსუდან ჯოჯუა. და რა თქმა უნდა ქალბატონი ლელა თათარაიძე. როგორ ბრძანდებით, როგორ გიკითხოთ? შეშინებული პანდემიის გამო. მაგრამ დღეს აი ჩემთან ყველანი ერთად მობრძანდით და მიხარია ძალიან. დაიხარეთ. ესე იგი 2000 წელს ჩამოყალიბდა კვარტეტი კესანე. ხო ესე? ანუ 90-იანების ბნელი პერიოდი რო დასრულდა, გამოანათა თქვენმა ანსამბლმა შემდეგ, ხო? გამოანათა. როგორი დრო იყო? 90-იანები, კალაშნიკოვის ხმა ჩაანაცვლა გარმონის ხმამ. ხო, გაბატონობა, ჩვენი წყალობით. ქართული გარმონი. ქართული გარმონის ხმამ, კი. ტელევიზიიდან რომ გამოგვიშვეს, კელაპტარი რომ დაიშალა. დიახ. თავი რომ გადაგვერჩინა სათითაოდ თითოეულ მუსიკოს. და ჩამოვყალიბდით კვარტეტებად, ტრიოებად, კვინტეტებად და ეს დიდი ანსამბლი კელაპტარი ასე გადარჩა. აა და ეხლა თუ ვინმე დაგვიძახებს ხოლმე რომ კელაპტარი უნდა იყოს, შევიკრებებით კვარტეტი, კვინტეტი, ტრიო, დუეტი, არის კელაპტარი და თუ ცალცადები და კიდევ კესანე დღეს თქვენთან. ძირითადად რომელი კუთხის ნაწარმოებებს ასრულებთ ხოლმე? ყველას, ხო, მაგრამ ნუ არის რამე კონკრეტული, რომელსაც ყველაზე ხშირად კი, უფრო თუშური. თუშური, ბატონო. გადაგვიყვანა ლელამ. სამეგრელოში რო ჩამოვდივარ ხოლმე, მეწყვია რო ჩავდივარ, რა იყო თუში გახდიო, მაგრამ მაინც ვახერხებ. კი, მეწყვიან ხოლმე დამცინიან, როგორ გადაიყვანე შენ რელსებზე ეს მეგრელი მერლებიო. სხვადასხვა ფილარმონიაში დათო მამაცაშვილი რომ არის იმიტატორის. ის რამდენჯერ შეგხვდება ხოლმე, ან თუ არ ჩვენ ტრიო მარტო, თქვენ დედა მთილისად არის. დედა ტრიო გარდა კარგითო. ზემო ალვანში ჩამოყალიბდა თქვენი კვარტეტი? არა, აკა. ტელევიზიაში. ტელევიზიაში. ზემო ალვანში რა ჩამოყალიბდა? რაღაც სცენარისტებმა ჩამო. ჩვენი სხვა ანსამბლები. აა, თქვენი სხვა ანსამბლები. ხო და იქ ანსამბლი თუშეთი იყო. აა, თუშეთი ანსამბლი. ქალბატონი ლელა, ზემო ალვანშიც არიან ჩამოსულები თუ იგძირდათ ასულები არიან? არა. ჩამოსულებიც არიან და ადიან კიდე. ხო, ანუ ისინიც არიან და ისინიც, ხო? ყველაზე მაღალზე ხართ ზღვის დონიდან, სხვა ანსამბლებთან შედარებით, ხო? და სხვა კვარტეტებთან შედარებით. ამიტომ 3200 მეტრზე. 3200 მეტრზე. ამიტომ საფრანგეთის ქალაქ დომრები საპატიო მოქალაქეები ვართ. მართლა? ვა, ხე გარიცხო. ფრანგეთის ბატონო გიორგი ჩენ. პირდაპირ ეთერი ჰქონდა ფრანს რადიოში. და იქ როგორც მაყურებელი ისე ზის. დარბაზი იყო, მაგრამ რადიო და პირდაპირ ეთერი და იქიდან, ოდესაც დავიწყეთ სიმღერი, იქიდან ერთმა ფრანგმა დაიძახა, ქალბატონო ლელა, რა ლამაზია თუ შეთი. მართლა? და ეს შეიძლება 25 დეკემბერს და ამ ჩვენი კონცერტით მიულოცეთ მთელ შობა მიულოცეთ მთელ საფრანგეთს. პირდაპირ ეთერი. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარი და საამაყოა. ის გადაპარული თუში ხო არისო საფრანგეთში ქალბატონო ლელა თუში? არა. ნაღდი ფრანგი იყო, ნაღდი ბერტრანიებზე გაზრდილი ფრანგი, კი ბატონო. ბერტრანი, მერე ძმაკაცი იყო. სხვათა ისე კარგად ვღერით თის სიმღერებს, აი რომ ბათუმში რომ მიდის ადამიანი დასასვენებლად, თუ მოუსმინა მანქანაში თქვენ სიმღერას, შეიძლება მობრუნდეს და ამოვიდეს უკან ტაჭში. სულ აღარ წავიდეს ზღვაზე. ამიტომ გახდა ახლა თუშეთი ტურიზმის. კი ბატონო, თქვენი დამსახურება სხვათა შორის მინდა თქვა. ამდენი არა. რაც შემიძლია, აკაცვაგეთ.
ძალიან ბევრი შეგიძლიათ და ძალიან კარგად გამოგდით ის ყველაფერი. უღრმესი მადლობა. ჩემგან მიიღებთ ამ კომპლიმენტს. ძალიან პოპულარულია თქვენი შესრულებული სიმღერები და სხვათაშორის ინტერნეტშიც, ანუ სოციალურ ქსელშიც საკმაოდ პოპულარობით სარგებლობს. თაში სალამურს ვაკვნესებ, ხო არის ეს სიმღერა და ეხა თქვენ სიმღერებს თავენ ალბათ იქ და სალამურზე აღარ უკრავს, აღარ ამ. ჩართავენ YouTube-ზე თქვენ სიმღერას და დაისვენა მეცხვარემაც არც სალამურის აღება უწევს და არაფერი. აბა როიალსი ქარავინა უკანს. ბატონო. რა უქნათ, ასეა. ქალბატონო ლელა, აი ეხა იმერელი ბრძანდებით, მეგრელი ბრძანდებით, თქვენ? მეგრელი თქვენც, ხო? მაგრამ მეგრული არ იცი თქვენს არ. ხო, მე არ ვიცი მეგრული, მე ქუთაისელი ვარ, თუმცა მეგრული ძირით აუცილებლად წარმოშობა მეგრული. ეს რუსავენია, კაცო, რუსავიდან არის, მაგრამ მეგრელი ხართ თქვენ და მეგრელია ესე. ჯიში. ჯიხო, კი ბატონო. არა, ეს ჯიტი მეგრელია. ხო და აი ამ თუშურ სიმღერებს, ქალბატონო ლელა, რა შემატა აი ამ იმერულმა პეცმა და მეგრულმა პეცმა? აბა თქვი ახლა ეცი ახლა პეცზე არ არის. მე იმას არასოდეს არ დაუშვებ, რომ ამათ მათ თავისი ვარიაცია და ფორშლები დაუშვან. ეს გახსენეთ ლელა მეგრული სიმღერა, ჩვენც ვამღერეთ მეგრული სიმღერა და მეგრულსაც ხომ მღერი ხარ შენ? მე რომელ მეგრულს მღერი? არა, ერთხელ მეგრული ტესტი შეეშალა ამას და იზომ რაღაცა უთხრა და მე ამან უთხრა, არა, მე იზომ, მე რა, შენ არ გიშლება მეგრულიო? აი, სხვათაშორის უნდა აღვნიშნო ეგ, რომ სულ ცოცხლად ღერით ხოლმე და ასრულებთ თქვენ სიმღერებს. ესე იგი, რა გამოდის თუშეთში? ხინკლის ჭამა ჩანგლით და თქვენი სიმღერების ცოცხლად ამღერა არის სირცხვილი, ხო? რო არ იმბოს. ხინკალი რო ჩანგლით შეჭამო გამო გაგდებენი ქედან. რომელი უფრო სირცხვილია, ქალბატონო ლელა? რა. ცოცხლაზე რო არ იმღერო თუ ხინკალი რო ჩანგლით ჭამო? ორივე დანაშაულია. სხვათაშორის სიმღერაზე და სირცხვილზე გამახსენდა ქალბატონო ლელა ერთი კაცია მოსული. ხო და ამბობს რომ ხანში შესულო მეცხვარეო სიმღერა ჩემზე თუ აქვს დაწერილი მაინტერესებს. შემოვა თუ არ იქნებით წინააღმდეგ. მობძანდი გენაცვალენ. მობძანდი. გამარჯობათ, როგორ ახარ? ო ეს რა ბიჭო, როგორ ახარ ლელა ძალუ? მადლობა, თამადრე გორგი. არა, გოგუებო, თქვენაშვილი. ეს კომბალია? კი. როგორ ახალ გიო შვილო? იყურებ ხოლმე ეგ ჩვენ. ეს კომბალია? კომბალია, დიახ. კომბალი ბატკანს ვერ დაიჭერს. რატო აღარ მოდი ხარ თქვენ? ხარ. რამდენი ხანი აღარ მინახე? ისეთი მოწესრიგებული მეცხვარე ვარ გიო ბიძიკო, მე შირაქის ველზე ვარსკვლავს მიხს. აბა, ოღარ მიმიხსენ, იცი? ოქიტანტ დათო. ოქიტანტ დათო. სხვათაშორის გიო ბიზიკო, რა უნდა გითხრა ხოლმე? შენ ამ მეცხვარე იქეთვარ ახლა მეცხვარში დიდი ხანია. რამდენი ხანი აქეთ აღარ ყოფილვარ გოგოებო? თქვენ რა გითხართ? მე აღარ ყოფილვარ და შეიცვალა მე მგონი რაღაცები. ბრეჟნევი მხნედაა კიდე თუ იცი? მხნედა. მომისმენს სულ რამდენი ცხვარი ყავს? რა ვიცი, რამდენი ცხვარი ყავს მე? რა რამდენი დახლადები წა იმდენი დამეძინა? ერთი ცხვარი, ორი ცხვარი, მეათე ცხვარზე მეძინება. სხვარზე გამახსენდა გოგოებო, ერთი პრობლემა მაქვს. მათემატიკაში ვარ თათა ბიზიკო სუსტი და მგელი სარგებლობს მერე ამით, იმიტომ რომ ვეღარ ვიცი ბოლოს გავდები. ასი რაღაც. ისა ნიჭიერება, კაცო, სხვარშიცა, მარტო აქ რო დაეძებთ, ბარში ნიჭი, ერთხელ გამოდის ერთი ჩემი სხვარი და ჯაბოვიჩავ შერავხარ მე უთხარი. ხო და მე სამე მუჩო. სხვარმა ჯობოს მოიშულ და გემიდეოდა. ვინა მაგაზე უკეთეს? მოიშულ არ მოუ. სხვათაშორის გაბუ ბიზიკო და არ არის ახლა სულია ვარდებით მეცხვარის და მოფენილი შენგენაცვალო ჩემი თავი და ის ხავდა ერთი ფამილიარული ცხვარი მყავდა და გავაგდე ქალბატონო ლელა ფამილიარული რატო და რო გავკრიჭავდი მე კისერია მომიღე ჯობოვიშ და ხაზი არ დამეტო აბა მომისმი რა кайფოში ყოფილე იმას მომგონე ჩემი ცხვარი რო ეს არ გექნება თაში კაცინჯული ბრავო მიირთვი ხილისვენია კარგი ნატურალური საქართველოსში დამზადებული აია მე წყარემ წვენი დალია და ღმერთ შეხედაო ჩვენთან ასია ზაღლი თუ იწავს შენ ფარას ეგ გითხარი ზაღლი ე გიო საღადა წყარში ზაღლი კი მაგრამ ეხა 21 საუკუნია და სადაზღვაო მიწავს არეგისტრირებული ვარ სადაზღვაო მიწავს ზაღზე გამახსენდა იმ დღეს ქალბატონო ლელა ჩატარდა იქ
ქემუალუანში. ჩატარდა კავკასიური ნაგაზების კონკურსი და მესამე ადგილი ავიღე. ძაღლი რომ ხოლო და შეიძლება პირველი წამეღორა. მე რა გავაკეთე? ამაზე შეიძლება მესამე ადგილი. ზაღზე ორი წვარი მყავს ახლა ცხორში. ორი ძაღლი მყავს ცხორში, ორი. ორი ძაღლი. ერთი ფარასიცავს და მეორე მემიცავს მევალეებისგან. კლები თუ გაწუხებენ, კლები. კი, შემომივარდა ერთხელ, გელი მე ფათა ბიძიგო, დედა რა ლამაზი თვა. თქვენ ცხვარში არ ამოხვალთ, ხო ბაბიძი? ხო. ხო ამოხვა, კი. ხო და შემომივარდა გელი. და მოვკედი ამას, ის კომბლემ ქონდა ახალი ნანახი. და მეთქი ახლა ამას დრუზავ თქო, გესმის პარა, გადი. 100 აცია წინათათები და ჯაბოვით ფოტო მინდა, შენ და რამ გადაგრიაო და ვეღარი ხარ ვეღარა. ბავდივარ, ალვანის ულამაზეს ხეივანს მოყვები და გელი შემოხვდა და დააღო პირი მგელმა. ალვანში მგელს რა უნდა ბე? ჩამოსული იყო თქვენ ამ დენხანი როგორ? ჩამოსული იყო, აბა? აბა? არცი ვინახავ ჩვენ ყოფილვართ მაღლა. ხო, ახლა შემოგვიწია. მე პირი დააღო თუ რა? ასე დააღო პირი, ხო. რა ცხვარი რომ დაინახა? ცხვარი არა, მე რო დამინახე ეს სილამაზეო, კაცო, გალერია. აა, ხო. გელი, სხვათა შორის ართეთი მგელის არ მეშინია მეგაბო ბიზიკო. რა მგელი შემაჩინოს? მე რო ვიმღერებ, რა მგელი და ნადირი გაჭერდება, აი კაცო. ეთქობა ხა არ მოგეწონა შენ ეს ხუმრობა, მიდვარიცინი. რა ვიცი, ცხვარში რო ყვები გტებიან, ცხვები სიცილისა. თქვენ რა გავ ფიუმორში ასეთი ნანახი? სიმართლე რო გითხრა გაბუ ბიციკო, ადრე ვიყავი მეცხვარე. მე? ეხლა ვარ მეცხვარეთა გაერთიანების ლოჯისტიკის სამსახურის უფროსი. 50 ლარად ცხვარი შეგიძლია რომ აყიდინო? რამდენად? 50 ლარად. კი, კაც, რამდენიც გიდა, ჩვენ პატრონმა არ დაგვინახოს თავარია. ჩვენ ფანას გამოგერა. ო, და იმ დღეს ქალბატონო ლელა არ ვიცი ახლა თუ ისო ერთი ასე შეხედული ბიჭი იყო შემოვიდა. რაშო ბიჭო, კარგად ვარ მე უთხარი, გოუწია ხელი. ხო, რაშო ჯაბუვიჩო? სვარს ვეძებო, სადღაც 120 კილოგრამიანი რო იყოსო. კარგი მატყლი რო კონდესო და კარგი მჭლე ხორცი რო კონდესო და გავაგდებ ფერმიდან. იმიტომ რომ მაგნაირი მე ვიყავი და მე მიმიზნებდა, მე მგონი. მე მიმიზნებდა. წევედი ახლა მე აქედან მივდივარ, გაუბიძგო და თქვენ მართლა გოგუებ რატო არ მოსული. ის დამსდევს ცხრების ფედერაციის პრეზიდენტი თუ ვიღაცა რომ ჯაბოვიჩო ერთი ცხარიო რაღაცაო და მე ვამბობ რომ გელმა შემიჭამა ის ხარ თქვენს რო გითხოთ იმერეთ მომისმენ რო გითხოს რომ თქვი რომ გელმა შეუჭამა ვიღაცეები რო დადიან ახლა და ჭორს აურცელებენ იქ დუშეჭრო ჯაბოვიჩო მანქანა იყიდა და დაასველაო მაგი არის თქვი აბა წევედი ერთმა სიკეთებო გადაგორებო გაიხარე გაიხარე წევი აქედან უყრიბინა რა გადის ალვან შუარი და რომ სადაა არ ვიცი არის კარგი ამოჩე. ხომ არ გეცნობოდათ? ალბათ უნდა იქ თუ შეკითხა. არა, ბევრად ვერა. ვერა, ხო? რაღაცა კილო ეს დიალექტი ცხელს უშლი და არ იცოდა კარგად. არა, რაღაცებს იბრალებს, იბრალებს. ალბათონელა, ერთი რაღაც მინდა გთხოვოთ, სანამ დავასრულებთ დღევანდელ გადაცემას, ვერ გაგიშვებთ ჩემი გადაცემიდან ისე, რომ ერთი სიმღერა არ შეასრულოთ, თუ რა თქმა უნდა შესაძლებელია და დაგვდებს პატივს. ხო, სანამ სიმღერას შეასრულებთ, მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. ძალიან გამიხარდა თქვენი სტუმრობა და ჩემს მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ. გიმღერს გულია ხალში შესულო მეცხარე შენ ისევ იმღერს გულია ხალში შესულო მეცხარე შენ ისევ იმღერს გულია მაშდალი ჯერო არა გავს ბალღობა და კარგულია მაშდალი ჯერო არა გავს ბალღობა და კარგულია სიყვარულია მასშტაბი ჯერო არ იცი დარდი და სიყვარულია მასშტაბი ჯერო არ იცი დარდი და სიყვარულია მასშტაბი ჯერო არა ხარ ბედისგან და ჩადრულია მასშტაბი ჯერო არა ხარ ბედისგან და ჩადრულია Thank you.
Bravo. Prashaze megobrebo dges chemi gadatsemis tumrebi iqven Kalbatoni Lela Tataraidze da ansambli Kesane. Aplodismente.